ავტონომიური სუდან გიგაშვილი, რომელიც ორგანიზაციის მომავლის ფერმერის თავმჯდომარეა და მასთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს აღნიშნულ თემაზე. საღამოშვიდობისა შეგიძლიათ მოგზავდეთ. აი აქ დაიკავეთ ადგილი. მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. მნიშვნელოვან საკითხებს საუბრობთ, ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებს ფერმერს არამხოლოდ და პანდემიის დროს ფაქტობრივად ძალიან ბევრი საკითხი გახდა სასაუბრო ამ მიმართულებით და ბუნებრივია ჩვენ დავიწყოთ 12 მაისის განცხადების შესახებ, სადაც სოფლის მეურნეობის დასახმარებელი პაკეტი წარადგინა პრემიერ-მინისტრმა სოფლის მეურნეობის და გარემოს დაცვის მინისტრთან ერთად. აი ეს დახმარება ანტიგრესული გეგმის ეს ნაწილი, აი ზოგადად რომ დავწერთ მოხილვა რა მიმართულებებს აერთიანებს და რატომ იყო მნიშვნელოვანი სწორედ ამ ვითარებაში მსგავსი ტიპის მხარდაჭერა სახელმწიფოს მხრიდან. კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. Da ძალიან საინტერესოა და ძალიან საჭიროა დღეს მედიის ჩართულობა ამ მიმართულებით, რომ ფერმერი იყოს უფრო მეტად ინფორმირებული და რაც უფრო მეტად და ინტენსიურად მიაწვით, მით უკეთესი ვთქვათ ფერმერისთვის. Პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეს პაკეტი, რაც შემუშავდა და რაც დაიდო სახელმწიფოს მხრიდან თავდაპირველად, ორ ძირითად მიმართულებას მოიცავს. Ეს არის სოციალური ტიპის ხასიათის, თქვა, დახმარების პროგრამები და არის აგრობიზნესის მიმართულების დახმარების პროგრამები. Იყო, იცით რა, მთელი ეს ბოლო პერიოდი, რაც ეს გაცხადდა ეს პროგრამა, არის რადიკალური შეფასებები, არის, თქვა, გარკვეული ქილიკები, იგივე აქ იგივე აჭარის შემთხვევაში ბევრს ლაპარაკობენ შვიცარიის ჩიტილთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, თუმცა ჩვენ ძალიან კარგად ზოგჯერ არის რომ საჭიროა რაღაც საკითხებს მოვეკიდოთ მაქსიმალურად გაგებით და ვიყოთ სახელმწიფოსთან პარტნიორები, მაგრამ ასევე ვიყოთ თქვათ გარკვეულ საკითხებსადმი უფრო მეტად ღრმად კრიტიკულები, სადაც საჭიროა და სადაც თქვათ უადგილოა ეს ქილიკი, შევეცადოთ რომ იქ ვიყოთ აბსოლუტურად ობიექტურები. აი მაგალითად, აი განსაკუთრებით რა მიმართულებები თვალისწინებს აი ამ გამოხმაურებებს. კი ბატონო, ანუ ძირითადად მაინც პირველად იყო რომ თქვათ აქცენტი გაკეთდა რომ პირველი სამი კომპონენტი რომელიც არის რომელიც მოიცავს ორასლარიან დახმარებას მოიცავს დიზელს და თქვენ აჭარის შემთხვევაში აქ არის კიდე ხნა დაემატა პროგრამაში უფასოდ ფერმერებისთვის აი ამ საკითხებთან დაკავშირებით ეს არის სოციალური ტიპის მიმართულება რომელიც ჩათვალეთ რომ ისეთივე დახმარება არის როგორიც იყო მაგალითად კომუნალურების გადასახადთან დაკავშირებით როგორიც იყო იგივე თქვათ ფონდებიდან წამოსულ დახმარებებთან დაკავშირებით იგივე საკვები პროდუქტების დახმარებასთან დაკავშირებით ეს არის ტიპიური სოციალური ერთჯერადი ინექცია ამით თქვათ ქვეყანაში სოფლის მეურნეობის ეკონომიკა ვერ განვითარდება და ამაზე პრეტენზია არც არავის არ ქონია მაგრამ არის გარკვეული პროგრამები რომელიც მოიცავს იგივე სტანდარტებთან დაკავშირებული საკითხები იგივე სასაწყობო მეურნეობები ლოჯისტიკური საკითხები რომელიც შეიძლება დაიფაროს აი ამ სახელმწიფო მხარდაჭერებით, თუმცა აქაც საჭიროა კარგი საკომუნიკაციო და საინფორმაციო პოლიტიკა, რომელიც დღემდე რჩება ჩვენი ხელისუფლების აქილევსის ქუსლად და პრობლემად და ეს პრობლემა იყო წლების უკან და დარჩა დღესაც და განსაკუთრებით გამოკვეთა ეს COVID-მა, როდესაც ფერმერი კიდევ უფრო მეტად ჩაკეტილი აღმოჩნდა ინფორმაციო. დი ახლა ქალბატონო რუსუდან, როგორი იყო პანდემიის პერიოდი ფერმერებისთვის, მეურნეებისთვის, რა პირობებში აღმოჩნდნენ ისინი, თან გაზაფხულის სეზონს დაემთხვა, მიწასთან მუშაობის პერიოდს, რა რეალობის წინაშე აღმოჩნდნენ ისინი და სახელმწიფოს როლი რა იყო ამ მხრივ? კი ბატონო. პირველად, რა იცით როგორ არის, ახლა ცხადია აგროვადებს COVID-ი ვერ შეაჩერებდა, მიმდინარეობს ხო ამ შემთხვევაში გაყვავილების პროცესი და ზოგადად აგროვადებით, აგროკალენდრით მიმდინარე პროცესები არსებობს და აქედან გამომდინარე დადგა საადრეო ბოსტნეულის მოწევის პერიოდი და მოსავლის მოწევის პერიოდი. პირველი ყველაზე მწვავე პრობლემა ეს იყო რეალიზაციის პრობლემა, რომელიც ფერმერებმა ძალიან ბევრგან ვერ შეძლეს და უბრალოდ გადაყარეს ბევრგან და აულპათ კიდეც. აქ გამოიკვეთა პირველი სახელმწიფოს როლი ის, რომ ლოჯისტიკური საკითხებში ვერ აღმოჩნდა ქმედითი სახელმწიფო და ასევე ვერ დადო კარგი საკომუნიკაციო, ასე ვთქვათ, გეგმა ადგილობრივი მუნიციპალიტეტების ეფექტური გამოყენების, იმიტომ რომ აქ შეიძლებოდა ძალიან კარგად გამოეყენებინათ სოფლის რწმუნებულების როლი, იმიტომ რომ ფერმერი პირველი, სადაც მიდიოდა სოფლის რწმუნებულთან, მას ეკითხებოდა როგორ უნდა ემოქმედა, მაგრამ სოფლის რწმუნებულს ინფორმაცია არ ჰქონდა სათანადო და მიუთითებდა რომ თუ შეიძლება დარეკეთ ცხელ ხაზზე. ცხელ ხაზზე რეკავდა და შეიძლება ყოფილიყო 100
ერთე, ერთი საათი რიგში ყოფილიყო და ვაინც ვერ მიიღო ადეკვატური პასუხი. Ანუ დისკოორდინაცია იყო, საშინელი დისკოორდინაცია იყო, საშინელი თქვა დაძაბული სიტუაცია იყო და გარკვეული ეტაპების შემდეგ რაღაც საკითხები დარეგულირდა. Თუმცა გარკვეული ზარალიანობა დადგა ფერმერებთან მიმართებაშიაც იმედ გაცრუებას გამოიწვია. ჩვენ მარიამა დაიწყო საკითხი და მე უფრო ცოტა მინდა ჩაგეკითხოთ ამ მიმართებაში. Ეს იყო მიწოდების ჯაჭვის დარღვევის ერთგვარი პრობლემა, რამაც გამოიწვია ფერმერებში უკმაყოფილება. Შეიძლება ითქვას ასე, მეორე საკითხი არის საზოგადოებაში ერთგვარი შფოთი გაჩნდა COVID-თან დაკავშირებით. Ბევრი საუბრობდა იმის შესახებ, რომ შეიძლება სახელმწიფოს მარაგები ამოეწუროს, პროდუქციის მიწოდების პრობლემები გაჩნდეს, ქვეყანა მის შიმშილოს. Აი ეს შფოთი და ეს წუხილი რამდენად რეალური იყო მაშინ და ეხლა რა ვითარება გვაქვს ამის შესახებ? Სახელმწიფომ სამწუხაროდ ქვეყანაში თქვენ კარგად იცით, რომ ძირითადი სასურსათო პროდუქტები რაც არის ჩვენ იმპორტზე ვართ დამოკიდებული და ეს კიდევ უფრო მეტად გამოიკვეთა, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ქვეყანამ ჩაკეტა საზურებიან შეამცირა მოწოდებები და რადგან ეს ინფორმაცია გახმაურდა წუხილი საზოგადოებისას, სწორედ აქედან მოდიოდა, რომ იგივე ხორბალი რუსეთზე ვართ დამოკიდებული, არის თქვა იგივე ციციპურა, ბრინჯი, ზეთი, თქვა რაღაც ნაწილი სხვადასხვა ქვეყნებიდან შემოდის. ამიტომ ეს წუხილები ძალიან რეალური იყო, თუმცა სახელმწიფომ შეძლო, რომ ეს მარაგების უზრუნველყოფა მოეხდინა და განაცხადა კიდეც ასევე, რომ ფასებთან დაკავშირებითაც არ იქნებოდა ის შიშები, რაც იყო და პრინციპში მეტნაკლებად, როცა ბოლოს დაითვალეს, ძალიან მინიმალური რყევები იყო ფასების. არ იყო ისეთი, როგორი შიშებიც არსებობდა საზოგადოებაში და ყველა ეს ჩვენ ვნახეთ, რომ ფასების იმ ხელაზრდა არ ყოფილა სასურსათო პროდუქტებზე, ძირითად პროდუქტებზე, რა შიშებიც არსებობდა. მეორე საკითხი, რაც ძალიან მწვავედ დადგა, ეს არის, რომ ქვეყანა მივიდა იმ დასკვნამდე, რომ თურმე რაოდენ მნიშვნელოვანი ყოფილა სასურსათო უსაფრთხოება ქვეყნისთვის და უზრუნველყოფის კოეფიციენტის გაზრდა ჩვენ ქვეყანაში, იმიტომ რომ თქვენ კარგად იცით, რომ ჩვენ მთლიან შიდა პროდუქტში მხოლოდ 9% უჭირავს სასოფლო-სამეურნეო წარმოებას, ჩვენ ვართ ძალიან ბევრ პროდუქტში იმპორტზე დამოკიდებული და რამდენადაც შესაძლებელია მაქსიმალური ძალისხმევა ჩასადები იმისკენ, რომ გაიზარდოს ადგილობრივი ნაწარმი. ეხლა რამდენად ემსახურება ანტიკრიზისული გეგმა ამ ყველაფერს? არ ემსახურება. ეს არის სოციალური დახმარების კომპონენტი. Убралот სახელმწიფომ ამას მაინც დაარქვა აგროტიპის, აგრარული მხარდაჭერის, მაგრამ ეს უფრო არის სოფლად მოსახლეობის მხარდამჭერი ინექცია ერთჯერადი. ეს ვერ მოიტანს გრძელვადიან ეკონომიკურ ეფექტებს, თუმცა ყველაზე მთავარი, ახლა მე მინდა ძირითად საკითხზე გავამახვილო ყურადღება, ყველაზე მთავარი რის გამოც სახელმწიფოში რეფორმების განხორციელება ფრაგმენტულად ხდებოდა და წლების განმავლობაში ჩვენ ერთსა და იმავე წრეზე ვტრიალებთ, ეს არის ის, რომ ქვეყანაში მთავარი ინდიკატორები, რაზეც უნდა დაეშინოს რეფორმა, ეს საკითხები არ არის მოგვარებული. რა პირველ რიგში? არ გვაქვს დათვლილი და არ გვაქვს დარეგისტრირებული და არ გაგვაჩნია ერთიანი კადასტრი მიწის. Თუ არ დავითვალეთ მიწა, არ დავითვალეთ ცხოველი, როგორ შეიძლება გათვალო რაიმე რეფორმა? ანუ ამ შემთხვევაში რეფორმის რისკები, რომ წარმატებული იყოს, ძალიან მაღალია, ხო? თავისთავად დამეთანხმებით, თუ რაღაცას არ ითვლი და არ იცი რა გიჭირავს ხელში, ძალიან რთულია შედეგი დაითვალო და გაითვალო. ამიტომ რაც ეხლა ეს ჩაიდო, რომ აუცილებელი და სავალდებულო გახდა მიწის რეგისტრაცია, ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. სხვა ყველაფერს რომ ხაზი გადაესვას და თუნდაც თქვა და მე არ ვეთანხმები ნამდვილად, თუნდაც იმ პირველ სამ კომპონენტში 90 მილიონი უნდა დაიხარჯოს სუფთა სოციალური დახმარების კომპონენტში და ვთვლი, რომ საერთოდ ესეთი ტიპის დახმარებები ერთჯერადი გადარჩენის მიზნით არ ემსახურება ეკონომიკის გაუმჯობესებას და არ არის და მხოლოდ პოპულარობის პროცესში წერია მონაწილეობა. მაგრამ რადგან მიწის საკითხს მიება ეს ყველაფერი, მარტო ამა ღირდა, იმიტომ რომ აი ხა მე პირადად ჩემაგალის გეტყვით, ჩართული ვიყავი ერთ-ერთ პროექტში, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებდა ჰოლანდიის თავრობასთან ერთად და მოიცავდა, თქვენ კარგად იცით, რამხელა მნიშვნელოვანია ირიგაციის საკითხები ქვეყანაში და ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს გვალვიანი პერიოდები და არ ირწყვება ძალიან დიდი ტერიტორია. დიახ, აი ამ პრობლემის გადაჭრას ემსახურებოდა რამდენიმე მილიონიანი პროექტი, რომელსაც ჰოლანდიის თავრობა გვეხიდებოდა ჩვენ თავრობასთან ერთად და ვერ მოგვარდა გაჩერდა შუაგზაში იმის გამო, რომ ხალხმა მიწები არ დაარეგისტრირა. იმიტომ რომ საერთოდ გაევლო ამ ყველაფერს, იქ უნდა მოხდარიყო მიკვლევადობა. Თუ მიკვლევადობა არ იქნებოდა, შესაბამისად უკვე დაიკარგებოდა, ვთქვათ, შედეგი. მიწის რეგისტრაციის საკითხი ახლაც არის აქტუალური. ახლაც არის, რადგანაც გაიწერა სწორედ ანტიკრიზისის საკითხი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ქალბატონ რუსუდან ერთგვარად შეჯამების სახითაც უნდა გკითხოთ, რა გვასწავლა პანდემიამ? როგორც თქვენ აღნიშნეთ, პრობლემები და გამოწვევები იყო პანდემიის დაწყებამდეც მთელი რიგი ფაქტორები, რაც არის გასათვალისწინებელი სრულყოფილი რეფორმისთვის. რო გვითხრათ ერთგვარად შეჯამების სახით, რა გვასწავლა პანდემიამ სოფლის
მეურნეობის მიმართულებით, რა რეკომენდაციები შეიძლება გქონდეთ და რა უნდა გავითვალისწინოთ სამომავლოდ? Პირველ რიგში გვასწავლა ის, რომ დავაჩქარეთ, გარკვეულად იგივე მე რაც ვახსენე, მიწის რეგისტრაციას ძალიან მნიშვნელოვანია. Მეორე რიგში დაგვანახა ის, რომ ინფორმაცია, რაზეც მუდმივად ვლაპარაკობთ, საინფორმაციო პოლიტიკა, რომელიც რჩება ხელისუფლების აქილევსის ქუსლად დღეს, დაისახა ის, რომ ამ მიმართულებით ძალიან ბევრი გვაქვს სამუშაო, რეგიონებში ვერ მუშაობს ეფექტურად ექსტენსიის სამსახურები და ფაქტობრივად ფერმერებს, როდესაც ეხმარები, თუ ცოდნითაც არ დაეხმარი, ამ შემთხვევაში გამოდის, რომ ფაქტობრივად ხნულში გადაყრილი ფულია, ხო ეს? Ამიტომ აუცილებელია ფერმერს, გარდა იმისა, რომ ვაძლევთ დახმარებას და სუბსიდიას, რომელსაც ვიღებთ 1 ჯიბიდან და ვდებთ სიტყვაზე მეორე ჯიბეში, მყარად ჩავდოთ და ვიცოდეთ, რომ ეს ცოდნით არის გამყარებული და მდგრადია. Ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ცოდნას და უნარებზე მუშაობა. აი ეს დაგვანახა ძალიან ესეთი თქვა მნიშვნელოვანი რაც არის და მე ძალიან მნიშვნელოვანი კიდევ არის, რომ ჩვენ ვიცით, რომ ვართ მცირე მიწიანები, აქ თუ ტექნოლოგიები არ ჩაიდო ჩვენ შემთხვევაში, რაც არ და პრეტენზია გქონდეს, რომ ვახორციელებთ იმპორტის ჩამნაცვლებელ, იმიტომ რომ ხელისუფლებამ განაცხადა, რომ იმპორტის ჩამნაცვლებელ პოლიტიკას ვიწყებთო. Ну, ესეთი გამოვიდა. Რაც არ უნდა ამის პრეტენზია გააჩნდეს სახელმწიფოს, რომ ახორციელებს მსგავს პოლიტიკას, თუ არ მიაშველ ამას ტექნოლოგიები, არაფერი არ გამოვა. Მაგალითად, ჰოლანდია 1 ჰექტარზე 500 ტონა პამიდორს აწარმოებს. წარმოგიდგენია და ჩვენ შემთხვევაში ეს არის რამდენიმე 10ჯერ ნაკლები და ზოგჯერ უფრო მეტი, ათეულობით, უფრო სწორად პროცენტით ნაკლები. Ანუ საბოლოო ჯამში განვითარებულ ქვეყნებში, სადაც მცირე მიწიანები არიან, ჰოლანდია რატომ ვახსენეთ, ჩვენზე პატარაა მიწით, მაგრამ ტექნოლოგიებით გვიგებს. როდესაც აი ეს არგუმენტი მოყვავს, ხომ ხშირად არის ლაპარაკი, რომ ჰოლანდიამ როდის დაიწყო, მაგრამ ჩვენ ხოდესმე უნდა დავიწყოთ. ტექნოლოგიები თუ არ მივაშველეთ და მეცნიერებაც თუ არ მივაშველეთ, არაფერი გამოვა. Და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენს ქვეყანაში ფაქტობრივად არავინ არ მუშაობს ტექნოლოგიების შექმნაზე. აი მე ხშირად მიწავს ხოლმე ევროპაში სიარული და მათ შორის 63 წრეებში და იქ არის ძალიან კარგი პრაქტიკა, როგორ იყენებს მეცნიერება ბიზნესს. ამ შემთხვევაში ბიზნესი ხშირად ასუბსიდირებს, ბიზნესი ეხმარება მეცნიერებას შექმნას ტექნოლოგიები, რომელსაც მერე ბიზნესი ნერგავს და ყიდის საბოლოო ჯამში ფერმერზე. Ანუ ამ შემთხვევაში წარმოიდგინეთ, სახელმწიფო საერთოდ არ ერევა, უბრალოდ პოლიტიკით ხელს უწყობს. მოგებული რჩება როგორც მეცნიერება, იმიტომ რომ ახალგაზრდები ინტერესდებიან, არის მაღალი გადახდის უნარიანი. განათლების როლზეც აი 1-2 სიტყვა ვთქვათ, უნივერსიტეტიდან წამოსული სტუდენტი პირობითა და საერთო ჯამში გამოყენების შესაძლებლობა. საერთო ჯამში ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ კადრების ძალიან დიდი დეფიციტი გვაქვს აგროსექტორში. ყველაზე მეტად რაზეც წუხილი მის არის აგრონომი, ვეტერინარი, ტექნოლოგი და ასე შემდეგ უჭირს დარგს, მაგრამ სამწუხაროდ ინტერესი ახალგაზრდებში კვლავ დაბალია. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ წარმოიდგინეთ კერძო სექტორში გადახდის უნარიანობა თითქმის იგივეა, რაც შეიძლება სხვა სექტორში იყოს, მაგალითად კვების ინდუსტრიაში, მაგალითად ის რა ქვია, ტანსაცმლის, ტექსტილის ინდუსტრიაში ან სხვაგან. ამიტომ აქ საჭირო არის კარგი მუშაობა ახალგაზრდებთან, რომ დავაინტერესოთ და ეს ინტერესი იდეოლოგიურ დონეზე უნდა გაკეთდეს. აი მაგალითისთვის მოგიყვან ძალიან კარგი ესეთი სახალისო და შეგვიძლია მე ამ ნოტაზეც დავასრულოთ. შვეიცარიაში ჩვენ ნახეთ, ესე იგი გაჩნდა შვეიცარიაში დეფიციტი ყასბის. ყასბის. ხო, კი, ყასბის კადრზე. ფელი მთავრობაც, კერძო სექტორი, არასამთავრობო სექტორი ჩაერთო, დაიწყო იდეოლოგიაზე მუშაობა და ჩვენ უბრალოდ ნახეთ გოგო ყასბების კლიპი, ანუ ძალიან თანამედროვე გოგოები კლიპში არიან წარმოჩენილები და აკეთებენ ამის პრომოუშენს რა. ანუ ის, რომ ეს ძალიან მაგარი პროფესიაა, გოგოები, რომლებიც მაშინ თქვა სიტყვაზე ღამის კლუბებში დადიან თანამედროვე ცხოვრებას ეწევიან, აბსოლუტურად არ არიან საზოგადოებისგან გარიყულები და არიან ინტეგრირებულები, პროფესიად ირჩევენ ყასაბს. Და მეორე ესეთი ძალიან და რომელმაც ძალიან კარგი შედეგი მოიღო რამდენიმე წლის შემდეგ და ჭარბ კადრიანობა დადგა და ასეთივე ძალიან კარგი მაგალითი ქონდა. დაიწყო ინტელექტუალური გადინება. კი, ძალიან კარგი. პროფესია ყველასთვის საავადო. ძალიან კარგი იყო ეს, რომ ნახე, აი ჩემზე ძალიან დიდი ეფექტი მოახდინა, იმიტომ რომ იცით, რომ შვეიცარიაში მეცხოველობა კარგად არის განვითარებული და იქ ყასბის პროფესია ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროფესიულ განათლებაში და უმაღლესში კიდევ ძალიან კარგი მაგალითი აქვს ამერიკას, როდესაც გაჩნდა პრობლემა კრანეო ეკოლოგიის, ანუ ეს არის თავის ქალის მეცნიერების შემსწავლელი, ფაქტობრივად არ ყავდა ეს იგივე მას უშიშროების სამსახურს FBI-ს, ასე შემდეგ სხვადასხვა სამსახურს და მეცნიერებას არ ყავდა კადრი ახალგაზრდებში, ძირითადად ძველი თაობა, ანუ დაბერებადი დარგი იყო და კვლევა რო ჩაატარეს, გადაწყვიტეს, გადაიღოთ ფილმი
ანუ იდეოლოგიურად ემუშავა და გადაიღეს აი ზულები, რასაც ქვია, თუ გაგიგიათ სერიალი, რომელიც შემდეგ ისეთი პოპულარული გახდა, ანუ გამოიყვანეს ძალიან კარგი თანამედროვე გოგო, რომელიც ძალიან მაგარი გოგო არის, თავისი თქვა ცხოვრების სტილით, განათლებულია, კარგად მეტყველებს და ბევრი ახალგაზრდა დაინტერესდა წლების შემდეგ, რომ დაიდო სტატისტიკა, ძალიან გაუმჯობეს და მოთხოვდა კანეოლოგის და ანთროპოლოგის მიმართულებით. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი, რატო თქვით ისეთ, რომ ერთი რომ კინოინდუსტრიის ჩართულობა და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი თქვენი მედიის როლი, რომ სოფლის მეურნეობაში ფერმერებამდე, ახალგაზრდებამდე სანამ პროფესიას აერჩევს იგივე აბიტურიენტი, კარგად მივაწოდოთ ინფორმაცია და რა ვიცი ასე რომ შესაძლებლობები არსებობს. კი, ასე, იმიტომ რომ ძალიან კარგი იქნება თუ თქვა მიუძღვნით ერთ გადაცემას ამას, თუ რა პერსპექტივა აქვს სოფლის მეურნეობის სპეციალობებს დარგებში და ძალიან კარგი იქნება. იმიტომ რომ ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის, ჩვენსაც ხო ძალიან ცოტა დრო გვაქვს. თუმცა მანამდე იმედი ვიქონიოთ, რომ ორივე შემთხვევაში თუ კი გოგონები იყვნენ თავარ როლებში რეკლამებში, ეს ერთადერთი მიზეზი ამის შეიძლება და ყოფილიყო ის, რომ გენდერული თანასწორობის, ასე ვთქვათ, გაძლიერება და არა ქალის გამოყენება როგორც რაღაცა მიმართულებით. რუსიდან გიგაშვილი ორგანიზაციის მომავლის ფერმერის თავმჯდომარე იყო. ჩვენი გაცემის თემა არის მადლობა ძალიან დიდი გაცემის მონაწილე. ჩვენც იმედი გვაქვს, რომ ხელისუფლება სახელმწიფო კომპლექსურად შეხედავს აი ამ საკითხს.